Hey, მოგესალმებით, მე გორბო ყველა დღეს მეწარმოგიდგენთ tutorials თუ როგორ ვიშოვოთ aimbot და wallhack-ი როგორ თამაშობთ, რომელიც არის creative destruction-ი, PUBG Mobile-ი, Apex-ი და ბევრი ეგეთი. მოკლედ, პირველ რიგში მოგიწევთ რომ გადახვით ამ link-ზე. I am link-ზე, რომელიც იქნება ვიდეოს აღწერაში. მე დააჭერთ ამ რაღაცას, დიდი არაფერი მნიშვნელოვანი არ არის. მე მოგიწევთ რომ login-ი გაიაროთ, ანუ როი მას ხნათ. Okay, ესე იგი sign up now მისცემთ მე, მე მისცემთ sign up faster using-სა. მე მოდი მისცემთ აი ეს მაგალითად ამ შეიძლება აქვს. Ну, თქვენ შეიძლება აქვს, მაგრამ ჩვენც არა. Username მისმერ მას დაუწერ. აჰა. ამას შეიძლება აქვს, მეგობრებო, რას დაწერთ? იმიტომ რომ დიდი არაფერი არ არის. ესე იგი username მოდი დაუწერთ მაგალითად subx არტომაც არა. Subx yt ამერს ნიშნულობა არ აქვს, მაგრამ მაინც რა, იმედია ხვდებით ავტომატ წერა 2000 და ანუ ნამდვილ დაბადების დღეს ინ რატო არ წერა, რა ხვდეთ. მე მისცემთ ამას, except თერმოს და რეგისტრაციას მისცემთ. So, ესე იგი თან რეგისტრაცია კონ დამთავრდა რეგისტრაციაო, აი ესე იგი შემდეგში ხო გადახოთ იმაში, link-ზე რომელიც stream-ის აღწერაში, stream-ის კი არა, ვიდეოს აღწერაშია, მე დააჭერთ cheat and hack და დააჭერთ ამას creative destruction esp aimbot hack. ჩამოხოლთ მე ქვემოთ და download link. ხო, ისე ვერ გადმოწერთ სხვანაირად თუ არ ახარ დარეგისტრირებული, ასე რომ მაგიტო დაარეგისტრირდეთ პირველ რიგში. მე გამორთოთ აი VPN კი არა. რამე ის თუ გაქვთ ad blocker-ი ან რამე თუ უნდა გამორთოთ, იმიტომ რომ სხვანაირად მე მგონი დაგიწერს რომ გამორთეთო და ანუ ხო ხდებით რა. თუ მე მაქვს მაგალითად დაყენებული YouTube-ში, YouTube-ის რაღაცებს და აქაც მაქვს ხოლმე ხანდახან და გამორთეთ ხოლმე რა. ესე იგი მე ჩამოხვალთ აი აქ და memory loader download. მიცემთ მე აქ. მე ისე 8 წამი დაელოდებით კიდევ ერთხელ. Okay, ის გამორთული მაქვს. Okay, 3 2 1 და წავიდა. და მე დაიწყებს გადმოწერას. Okay. მოკლედ აქედან არის წეს ხოლმე მეგობრებო. ხო, ეს უნდა მეთქვა კიდე დამოვიწერო მეთქვა მოკლედ. აკ მოკლედ დააკოპიეთ ეს ლინკი, აღარ დაიწყოთ თავიდან, გადადეთ მე რე აქ და დაელოდეთ აი ამას. აქ მე მგონი რეგისტრაცია აღარ არის საჭირო. Continuous მიცემთ მე open დაელოდეთ ცოტა ხანი. აჰა, გადმოწერა. მე მოკლედ თუ შეგვიძლია ჩავაგდოთ აი აქ. პარული არის mh. აი mh. როგორც ხედავთ, აი ეს არის პარული. მე მიცემთ okay-ს და Okay. So, თან კიდე მოგიწევთ რომ გამორთოთ ვირუსის ისა. ა თქვენ ისა თუ გაქვთ ეს და ეს თუ ჩართული გაქვთ, ხო? არ ჩართავს რაიმე პროგრამას, ასე რომ ეს გამორთეთ. კიდე არ დაგავიწყეთ რომ ეს გამორთეთ რა მოკლედ. მე რაღაცებს დაგიწყებს რომ ვირუსი რაღაც არ დაგიყენოს რაღაცები, მაგრამ დაიკიდეთ ა დიდი არაფერი არის. ესეთ რაღაცა მოგივათ, ანუ აქ ხო იმასაც მე ჩავდეთ დესკტოპზე გადააგდებთ. მე დააჭერთ აი ამას. Yes, მიცემთ. დაილდებით. Okay, მე ესე იგი თვითონ უკვე კოდი და ყველაფერი აქვს გაკეთებული, მზად არის creative destruction. აი როგორც ხედავთ, არის Apex-ი, Russo's Rural-ი, Battleground. მე Apex-ზე ვერ დავაყენე, იმიტომ რაღაცა ჭირს, მაგრამ ალბათ დაფიქსავან მე. მაგრამ დღეს მინდა რომ განახოთ როგორ მუშაობს creative destruction-ზე, იმიტომ მე creative destruction-ს ადრე ვთამაშობდი. ჰაკის გამო და ეხლა ვაპირებ უთო ვითამაშო, იმიტომ რომ ჰაკია და რა ვიცი, ახალიშო რა მოვიდეთ რა. მოკლედ Apex-ზე მუშაობს, Russo's Rural-ზე მუშაობს, აი როგორც ხედავთ, აჩვენებს აი აქ როგორ არის. PUBG Mobile-ი, Special Forces-ი, Counter, CS:GO ესე იგი. CS:GO-ში დიდი არ არის საჭირო, იმიტომ რომ სხვა იმებიც არსებობს, პროგრამები უფრო კეთესი, მაგრამ League of Legends-ი, DFS-ს დაკნობრები ის ყოველს ეს თამაში და რა ვიცი, ალბათ კარგი იქნება თქვენთვის. Depthy, Ring of Elysium, Creative Destruction, Soul Worker, Left 4 Dead, Night Online, PUBG Lite, Black Desert, Battlefield, Battlefield 4. მოკლედ, მოდი დღეს ახლა გავაკეთოთ Creative Destruction-ის ჰაკი, აი როგორ ხედავთ ესეთი რამე, ძალიან მარტივია და ალბათ rage quit-იც ექნება ხალხს, ვინც თამაშობდა უკვე 20 kill აქვს ან რამე ეგეთი და რავი რა, მოკლავდა აბა პრაზიმენ ხომ რა ვიცი. მოკლედ მე დააჭერთ loads, მე გადმოგიყვანთ ამ იმაზე, გაივლით მაგ რაღაცას ახლა გავაკეთე და ახლა კი გამორთოთ ამ ვებსაიტს. და ახლა კი ჩართავთ თამაშს.
creative destructions. ხო, ვინცაც არ გაქვთ გადმოწერილი და გინათ რომ გატესტოთ თქვენც როგორი არის და რამე. მაგის ლინკიც აღწერაში იქნება, მაგ თამაშის და რა ვიცი, გადმოწერეთ და ჩემი აზრით იხალისებთ, როცა ჰაკი გაქვთ და რამე რა. ესე იგი ეს გაითიშება მე ეს პროგრამა და აი როგორც ხედავთ უკვე ჩაირთო. Моклет мегоребо, а როგორც კი თამაში შეხვალთ, ესეთი რაღაცები გექნებათ. მე დააჭრით ლოგინს. შეიძლება ბარინ დაგადონ ამ რაღაცაზე, ამ თამაში, მაგრამ იცოდეთ რომ ეს არის ბანსუცა დაგადებ, შეგიძლიათ მეორე აკაუნტი შექმნათ, ანუ Gmail-ი ან რამე გეთ Facebook-ი შექმნათ და შედიხართ ჩაერებოთ, ანუ IP ბანი დაგეთები არა როგორც Fortnite-ში არის. Моклет мегоребо, თამაში შემოვედი ახლა და აი როგორც ხედავთ, აი ეს ჰაკი თურაც არის. Aimbot-ი პროცესორად მოდის და უძახოთ. Ну, Aimbot-ი ქერა მოდი. აი ეს Aimbot-ი ესე აჩვენებს. ანუ როგორც კი მარჯს ჯვენა მაუსის მარჯვენა მოს დააჭერთ, ხო? ანუ ეგრევე თვითონ იმაშება რა. აჩვენებს რა, ანუ ხო, სადარი და რამე. ამუ ჩვენ დავუშვით ხა იაკ. ეს არ უცებ წადრა ადგილიან. მაგრამ ვიცი რომ ერთი ადამიანი მას დაიშვება რა. სადმე ხომ დაიშვებს მე. აი, დავნახოთ, ნახოთ რა, რაც იქნება, იქნება. Ну, ჩემი აზრით მოიგეთ, იმიტომ რომ წინაზე ვითამაშე და ეგრევე მოიგეთ. აი, კარგი, კარგი ის არის ჰაკებოთ. ხო, რაღაცას ესე მგონია რომ ახოს არის და ის მინდა რომ დავწიო კიდევ ერთხელ რა. Okay. Okay. აი ხა რაღაც არის, არის შოუა თუ რაღაც რა ვისაც კარადაცია თუ რაღაც, არ ვიცი რაღაც ცინებილია. მაგარი, მაგრამ მაინც. კარგი ესე იგი ვიცი. კაი, წავედით ხა Eden Wine-ში და მოკლედ ხა განახევთ როგორ გამოიყენოთ ეს ჰაკი და რამე რა. Okay. მოკლედ რო დაუშვებს ადამიანი გამოჩდება ჩვენთან არის თუ არა, ასე რომ რავი რა. ნახოთ. ისიგი Lion Park-ის Sky-ი, Spring Town-ი, Windmill-ი, რა სიდებილე სახელებია ჩემი რა არის. ამას ეძახიან West Lakes და იმედი ამაზე ეძახიან და არა ამაზე, იმიტომ რომ Lake-ი არა, ეს უფრო ხმელეთია. Okay, არავინ არ დაიშვა ჩვენთან ერთად. არა, აი ერთი დაიშვა. თუ არა, ეგ სხვა რამე. ეგ რაღაც ის არის, ტურეტი თუ რაღაცნაირი რაღაცა არის, რა ვიცი. აი მე დევინ მე დაიშვა, ან გზაში ხვდება ვინმე. დამჯერეთ ვიღაცა მაინც გამოჩდება. Okay, Scar, Scar, ცუდი არ არის. ცუდი კი არა, ყველაზე მაგარია. მაგრამ ყველაზე მაგარი არის Burst-ი, იცი რატო? ანუ როგორც როცა ურაშავ ადამიანს და Aimbot-ი გახთან რამე ეგეთი, ხო? ყველაზე მაგარი არის ექტოპი, იმიტომ რომ როგორც კი თუ ეგრევე გაარტყავთ, ხო, ყველას, ხო, ეგრევე მკვარი ადამიანი. Ну, თითქმის მკვარია რა, მოკლედ. ასე რომ, ეგ თუ შეგხვდათ ძალიან მაგათופია რა, გატესტილიც მაგ და რამე. გემოდის გადავდოთ. ესენი არ მინდა, ესენი არ გამომადგება. სხვა შეიძლება გამოვადგოთ, მაგრამ მე ჰაკის დროს არ გამომადგება. Okay, ეს ადამიანი არ არის, ასე რომ, ვიღაცა უნდა ვიპოვოთ ხა ჩვენ. მოკლედ, როგორც კი ადამიანს დაინახოთ, მოდი ხა თქვა თუ ეს არის ადამიანი, ხო? აი ეს დაუმიზნებ. აი ვერანაირად ანუ შეგიძლიათ გაწიოთ, მაგრამ თვითონ ანუ იმას გიძახთ რა, ახლოს თუ გაწიოთ იქით აგე თვითონ მიიყვანთ უკან ამ იმაზე. 4.5-ზე 5-ზე თუ რაც არის. მოკლედ და ანუ მარჯვენა პროს დააჭეთ ხო თვითონ იმაშובה. მე აქვს იმაზე ამ ტურეტისკენ. და რა ვიცი რა ესეთი მარტივი არის ისე რა ესე იგი. ზონაში ვართ, ნაის. მაგარი თამაში ძალიან, ხო იცით? ნომერე თამაში. ვინც არცით გადმოწერეთ ხალხი, გადმოწერეთ. არ კაი ხომ ხო მართლა არ გადმოწერეთ. მოკლედ რავი, მე მე გამოჩდება რა და ამ მატჩს თქვენთვის მოიგებ ხალხი.
Sad sad se mogu smokit. Okej, hajde za van. A, so kvaldi. A, kajde. Ესეც 11 კილი დაუნთავრეთ ეს თამაში. Okay, ბევრი კილი ვარ იყო, იმიტომ რომ მეგონც უაზრო ადგილს დავაშვი. მაგრამ მაინც რა. სული არ იყო, მოკლედ. ესე მუშაობს ჩვენი ჰაკი მეგობრებო. რა ვიცი, ბევრ თამაშებზე მუშაობს კიდე, მაგრამ ეხა უბრალოდ ეხა როგორც მე ვიცი, უბრალოდ იმას გავტესტე creative destruction-ზე. დავაპირებდი თქვენსაც მესწავლებინა. მაგრამ ვიცი PUBG Mobile-ზე და გერთებში თამაშია არსებობს, ესე რომ თქვენ შეგეძლოთ გადმოწეროთ და იხალისოთ ამ ჰაკით. მოკლედ დღესაც ეს იყო მეგობრებო, არ დაგავიწყოთ რომ გამოიწევთ არხი, დალაიქოთ ვიდეო და ასევე გამოიყენოთ კოდი SUBXYT Fortnite-ის item shop-ში. რა თქმა უნდა creative-ში არის, მეტყვი ეგეთი რამე არ ვიცი მე თუ არსებობს. ასე რომ კარგად იყავით და გნახავთ შემდეგში. ჩაო ჩაო.